მეგობრებო, ეს ბევრი შრომის და წვალების შედეგია, ეს დოლები, ჩემი დამზადებული დოლები. ძალიან ბევრი ვისწავლე და ვიშრომე, რომ ამ დონემდე მივსულიყავი და შემექნა ინსტრუმენტი. და მინდა რომ გაგიზიაროთ ახლა მეც ჩემი ნამუშევრები, როგორი დოლებს ვამზადებ. პირველი არის გამჭვირვალე დოლი. ძალიან ბევრს მოსწონს და ძალიან ხარისხიანი დოლიც გამოდის, რა თქმა უნდა, ხარისხიანი მასალით. ხმაც შესაბამისად კარგი აქვს. ეს მეორე, ესეც გამჭვირვალე დოლია, ოღონდ შავი ფერის. ესეც ძალიან ლამაზი და კარგია. აი. ესეც არ ტყდება, კარგი მასალით და ხარისხიანი მასალით არის დამზადებული და რა ვიცი, ბევრს ესეც მოსწონს. ეს ჩემო მეგობრებო ყველაზე მოთხოვნადი დოლია. შავი დოლი, შავი შავში. შავი თოკებით არის ძალიან ლამაზი და სერიოზული დოლი, მეგობრებო. და ძალიან ბევრს მოსწონს. თუ გინდათ რომ მეგობრებო თქვენც გქონდეთ კარგი ინსტრუმენტი, ხარისხიანი მასალით დამზადებული და რა თქმა უნდა კარგი ხმებით, აუცილებლად უნდა დამიკავშირდეთ ტელეფონის ნომერზე და შეგარჩევინებთ ძალიან კარგ დოლს. მადლობა ყურადღებისთვის ყველას.